მაქვს გამარჯობათ მეგობრებო, თქვენთან მაქვს ერთი შემოთავაზება. თუ გინდათ, ტოკა ბოკას დააკვირდეთ, ტოკა ბოკას ვიდეო გადავიღოთ. YouTube-ზე უნდა დავაფოლოვოთ სამწუხაროდ. ნუ დავაფოლოვოთ და თუ კომენტარი არ იქნება ჩართული, შეგიძლიათ სადაც იქნება ჩართული კომენტარი, იქ დამიწეროთ, რომ გამოგიწერეთ და მე მინდა რომ ტოკა ბოკას ვიდეოები გადაიღო და აკვირდეთ, ტოკა ბოკა მაქვს და დამიწერ. თუ არ გამომიწერს, სამწუხაროდ ანუ ვერ ნახავ ტოკა ბოკას ვიდეოებს. აი ეს არის ჩემი სახლი, ეს ზღვისია, ჩემი უბრალოდ ჩემთან აქ აშენებული, აქეთ ეს ქალაქია. აქ პირველად არ ვიცი, არ ვარ შესული აქ. აქ ვიცი. ნუ მოკლედ აქ არ შევდივარ ხშირად. და მოკლედ ბაკურიანიც მინდა გაჩვენოთ, ბაკურიანი არის. ბაკურიანი მაქვს და ბევრს არ აქვს ყველა და ერთი რაღაცა მინდათ გაჩვენოთ. დაჰაკულ ტოკა ბოკაში და დაჰაკვის გარეშეც ტოკა ბოკაში ერთი საიდუმლო არსებობს, რომელიც ბევრმა ცადა და არ იცის, თუ გამომიწერთ, შენც ამასაც გაიგებ. და მოკლედ ეს არის ჩვენი სახლი. კარგი. ჩქარა. დავაპაუზებ. მეგობრებო, ეს არის მამა. ანუ ეს გოგო და სად არის ღმერთო? აქ არის ეს გოგო, აი ეს გოგო და ეს ბიჭი არიან შეყვარებულები. ესენი არის ამ გოგოს ამ ორი შვილი, ანუ ამ ორი შვილი და მოკლედ ესე ვითამაშებთ. აქ აქვს საწოლი. ეს არის მამისი, ეს ამისი, სულ ერთი და ეს ამისი საწოლი. ის გვერდით არის. ზევით არ გეკონოთ, გვერდით არის უბრალოდ და ზევით, იმიტომ რომ ეს უნდა ადგეს ბავშვებს მიხედოს ღამით და ეგრე შემდეგ და ეს კრეო ჩემო, მაგრამ ერთი რამე უნდა მივამატოთ ჩვენს დაჰაკულ ტოკა ბოკას. დავაიხმალე.